გაიკაცრა, ჩემეგა ვარ თევზაობ გაკ ორი წუთის წინ. ხო არ დაგინახოთ? წაიყვანეს. წაიყვანეს? ხო. გოგა! ჯერ რა ხდება იქ? აქ ხო. იქ ერთი კაცია, ოტი ამქვიაო. შემთხვევი დაუჭერიათ გონი ზემოქმედების. სამი კაცი მოგდა. სამი კაცი გაურდა. ხო. წავედი ხოდე. ჯო, რა მოხდა უკში, რო? უში გირანდებს რომ სულინე. Ekimi, ekimi. Kara. Hey, go.